პირველ რიგში რომ მოიზიდონ დამსვენებლები, ცოტა პირობები უკეთესი უნდა იყოს, თუნდაც ეს გზები ძალიან გადაცხრილია, ძალიან რაღაც მოსასვლელად, ძალიან დიდი ძალისხმევა საჭირო, რომ მოხვიდე და ნორმალურად გაატარო დრო. პირველ რიგში წყალი. ოჯახებში არის, მაგრამ სასმელად უარგისია. რაც თავრობას სურს, იმას გააკეთებენ, თორე ჩემ სურვილზე ხო არ არის. მართალია, მუშაობენ ჩვენი გზის წყალკანალიზაციის ჩამკრელი ხალხი, ვინც აკეთებს მაგას, მაგრამ ისე გააკეთეს, რომ გუშინწინ მაგარი წვიმა იყო და შემოვიდა სახლში, აი აქ ნავი გავიდოდა, იმის არ ამბავი იყო. განვითარებისთვის ჯერ ეს რაც კეთებს უნდა დამთავრდეს და მერე ბევრი რამე შეიძლება რომ გაკეთდეს. ტურისტს როგორ მოიზიდავს, სილამაზე თუ არ ექნება. სასტუმროები კარგი, კარგი წყობა ყველაფრისა და ტურიზმი მოვა თავისთავად. ძალიან ბევრი შენდებაო, დიდი სასტუმროებიო და ნუ არ ვიცი. და მიწებიო, რომ მოინდომოა, მე ამ ხელასაც ვერ იყიდიო. აღარ იყიდებო საერთოდ მიწაკს. ამბობენ, რომ ძალიან კაი მომავალი აქვსო. სულ ეს ბილიკები ტყიდან ჩამოსასვლელ, სულ ბილიკები იქნებაო. ვერ იცნობ თაქავრობას რამდენიმე წელშიო. ქვედა აბასთუმანია კიდე გასაკეთებელი. მარტოზე და აბასთუმანი არ ყოფნის. 40 წელია აბასთუმნისთვის ხელი არავის დაუკარებია, კომუნისტები რაც წავიდნენ, არაფერი არ გაკეთებულა. რეაბილიტაციის დროს, რა თქმა უნდა, წერი იქნება, მაგრამ შეიძლება წელს ცოტა შეფერხება არის, მაგრამ მომავალ წელს და შემდეგ წელს უკეთესობა იქნება. წინაწლებთან შედარებით თუ უკეთესობა რო არის და უფრო მოწესრიგებულია ეს ჩანს. ახლა უბრალოდ გზები ეს აყრილია, იმიტომ რომ კეთდება და რაღაცა, თორე ესე სხვა პრეტენზია დავუშვათ მე არ მაქვს.